გორში ფეხბურთის ქალთა გუნდს სახელი გადაარქვეს. ლეიდი გორი უკვე ერთი თვეა სხვადასხვა შეჯიბრებებში სოსელოს სახელით თამაშობს. სოსელომ ბოლო შეხვედრა დღეს ჩხოროწყუს ქალთა გუნდთან გამართა. ჩვენი სახელი არის სოსელო გორი. აქამდე იყო ლედი გორი, მაგრამ ტრენერის გადაწყვეტილებით შეიცვალა სახელი და ამიტომ გადაერქვა სახელი და სოსელო გორი გვექნა. ჩვენთვის მთავარია ვითამაშოთ და იმას დიდი მნიშვნელობა აქვს, რა სახელი იქნება. ყველა გუნდის სახელის ქვეშ, რა თქმა უნდა, კარგია თამაში, მაგრამ ანუ რა სახელიც ქვია, იმ სახელს უნდა ითამაშო. რაც შეეხება ამ სახელის დიდი ინფორმაციას არ ფლობ ნამდვილად. უბრალოდ ესე მოხდა და შეიცვალა და გვიწევს ამ სახელით ჯერჯობით ასპარეზობა და მომავალში არ ვიცით რა იქნება. ქალთა საფეხბურთო გუნდისთვის სახელის გადარქმება სოციალურ ქსელებში მოქალაქეების მწვავე შეფასებები მოჰყვა. ისინი მიიჩნევენ, რომ გუნდის თავკაცებმა აღნიშნული გადაწყვეტილება საბჭოთა დიქტატორის სტალინის საპატივსაცემოდ მიიღეს. მე მგონია, რომ ეს უბრალოდ კომედიის ჟანრია და ვიღაცა ძალიან ეცადა, რომ ამ ქალების, ვინც მონაწილეობენ გუნდში, გუნდის წევრები არიან, საბრძოლო შემართება დაექვეითებინათ, იმიტომ რომ არ ამგონია, რომ თქვა რომელიმე შეჯიბრზე, სადაც ისინი გავლენ, ამ მომენტმა, ამ კომიკურობის მომენტმა და ის, რომ თქვა შეიძლება ისინი დასაცინები აღმოჩნდნენ, მათ საბრძოლო სულისკვეთებაზე დადებითად იმოქმედებს. ნარინერი კავშირი ქალთა გოგონათა ფეხბურთთან არ შეიძლება ქონდეს იოსებ ბესარიონის ძე სტალინს და მხოლოდ იმის გამო, რომ გულშემატკივრებმა სოსელო უკეთესად წარმოთქვან მოედანზე, ფიქრობ, არ იქნება მართებული გუნდისთვის სოსელოს დარქმევა. ვარც გაეფურჩინა გოგორი, გადახვეოდა იასან, ზამბახსაც გაგვიძებოდა და თავსოხრიდა ნიევს. ტორულაც მაღლა ღრუბლებში წრიალ-წრიალით გალობდა, ბულბულის გახარებული ნაზისხმით ამას ამბობდა. სოსელო ამ ლექს ქვია და ის სტალინმა 12 წლის ასაკში დაწერა. თუმცა ამის მიუხედავად შიდა ქართლის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი გუნდის სახელში საბჭოთა დიქტატორთან კავშირს ვერ ხედავს. იარევაზიშვილის მტკიცებით ქალთა საფეხბურთო გუნდის სახელად ჯერჯერობით ისევ ლეიდი გორი რჩება და მისი შეცვლა მომავალი წლიდან იგეგმება. ქალთა ფეხბურთის ფედერაციის დებულების თანახმად, სანამ გუნდი არ ჩაატარებს საფეხბურთო სეზონს, მას უფლება არ აქვს შეეცვალოს სახელი. ამიტომ ჩვენ ეს სოსელო, რომელიც გააკეთეს და შექმნეს ჩვენმა წვრთნელებმა, პატრიოსანმა, წესიერმა ხალხმა, ეს ჯერჯერობით არ ფუნქციონირებს, ფუნქციონირებს მხოლოდ გოგონათა გუნდი ლედი გორი, რომელიც ჩემპიონატს ჩაატარებენ და ჩემპიონატის მერე ან სოსელო დაერქმევა მეორე მესამე ეროვნულ ჩემპიონატში, ან მაყვალა. საფეხბურთო გუნდი ოფიციალურად ჯერ სოსელოს სახელს არ ატარებს, თუმცა შეხვედრებს ამ სახელით მართავს. სოციალურ ქსელში უკვე არსებობს ამავე სახელწოდების ფეისბუქი, სადაც პოსტები სწორედ სოსელოს სახელით ვრცელდება. ისე როგორ არის სტალინ, მთელი სოფლიო ისნობს სტალინ. მე 15 წლის ვარ, ბავშვები სწავლი სტალინ სკოლა აფრიკაში. მე გოში შემოვედი, საქართველოს შემოვედი, ბედნიერი ვარ, ნაკე სტალინ მუზეუმი. რას მე სწავლი? მე დავრიგე ბევრი შემისტიმაკათი ევროპა, ამერიკა. ბიჭები, სტალინ მოდი, სა სტალინ დაიბადე ას მე სკოლო. შეიძლება სხვა ადამიანი არ მომთონს, ბო სკოლა შემი აფრიკაში, სწავლი მეორი ომი იქო, სტალინ რას აკეთე რა. შეიძლება თუ ქართველი არ მომთონს, მე მომთონს. საერთოდ სახელი სულ არ უკავშირდება სტალინს. ამას გულახდილად ვამბ რა. რიჩარდი წაიკითხა, სწავლობს საქართველოს ისტორიას და მოეწონა ეგ სახელი. იქ ლელოსთანაც არის დაკავშირებული, სხვა რაღაცებთან არის დაკავშირებული. მაგის გული დათვრა, სხვა არაფერი არ არის. სტალინიდან არაფერი კავშირი არ აქვს მაგ სახელსა. ქალთა საფეხბურთო კლუბი გორში 4 თვის წინ ჩამოყალიბდა. მასში 40 გოგოა გაწევრიანებული და ის 3 თვის განმავლობაში შეხვედრებს ლეიდი გორის სახელით მართავდა. ახლა კი გუნდის სახელი ნაომარ ქალაქში მცხოვრებლებს საბჭოთა დიქტატორს სტალინს ახსენებს.